პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანებებისათვის შეწირული თანხების წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო 17 პირი სამართალდამრღვევად და საქმე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაუგზავნა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურში ამბობენ, რომ პოლიტიკური გაერთიანებებისათვის შეწირული თანხების წარმომავლობის დასაბუთებულობის დასადგენად პირველ ეტაპზე 32 პირი მიიწვია. სამსახურის ინფორმაციით უწყება ვერ ჩაბარდა 5 პირს, დაიკითხა 27 ადამიანი. მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით გამოკითხვის შედეგად შემოწირულობის კანონიერება 17 პირმა ვერ დაასაბუთა მათ მიმართ შედრა სამართალდამღვევის ოქმი და საქმე განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაერზავნა. როგორც ჩანს, ამ ქვეყანაში უდანაშაულობის პრეზუმცია უბრალოდ აღარ არსებობს და ყველანი ჩვენ დროდადრო ვალდებულები ვართ, როგორც ჩანს, გამოუცხადდეთ მოგელაძეების და სხვათა წინაშე და ვამტკიცოთ ჭყალებში ჩვენი უდანაშაულობა. რას ნიშნავს ვერ დაამტკიცეს? ეს კონტროლის პალატის ამოცანაა, რომ დაამტკიცოს სამართალდამღვევა. და თუ ვერ ამტკიცეს, მაშინ სადამე სამართალდამღვევა არ არსებობს.